წმინდა ხარ. მადლობა შენი ძვირფასი თანდასწრებისთვის. მადლობა რომ ქმნი ამ ძვირფას ატმოსფეროს. მადლობა რომ თითოეული ჩვენთაგანი სული გძნობს შენს ძვირფას თანდასწრებას, შენი სულის ღებულებას და ძალას უფალო, რადგან სიხარული არის შენში, სიყვარული არის შენში, სისავსი არის შენში, კურთხევა არის შენში. მადლობა შენ რომ შენი რჩეულობაა ჩვენზე. მადლობა შენ რომ შენ გვიცნობ სახელი. მადლობა შენ რომ შენ შეგვაკავშირე. მადლობა შენ რომ სიყვარული ჩაღვარე. ჩვენ შორის უფალო ღმერთო, სიყვარული შენ მოიტანე, შენ ჩაღვარე, შენ გვასწავლე. მადლობა შენ. ჰალელუია. ველკამდორა ფაერო კაბა. ო ნემარა ფარადა შიდო ლოკრებერე გერე გამბორა გერე გავს. Ola handere fore de shadre kemere kamblo marada shidala geregas. Elioram dero fandelo krebere de shidala krebere garigas. Hallelujah. Uplisuli amosro წმინდა უფალიცა ბაოთი. სავსე ამთელი დედამიცა მისი დიდებით. ჰალელუია. ვიღაც გძნობს ამ დიდებას, ვიღაც შედის ამ დიდებაში, ვიღაც უერთდება ამ დიდებას, ვიღაც რჩება ამ ყველაფრის მიღმა, მაგრამ მისი დიდებით, მისი წყალობით, მისი კურთხევით სავსეა დედამიცა. და ჩვენ აი ამ ადგილას დღეს ღმერთის სულს ვაქებთ, ღმერთის სულს ვადიდებთ, ღმერთის სულში განვისვენებთ. ჰალელუია. რადგან მისი სისავსე არის ჩვენზე. ო ჰალელუია. შენში პოულობს შვებას უფალო. ო ნემ აფორე კრაბერე დე შადა. ჰალელუია. ველკამ დარა ფაერო კავს. ჰალელუია. საოცარი არის ჩვენი უფალი. მადლობა ღმერთს მისი სულისთვის და თანდასწრებისთვის. თუ ვინმე ვერ გძნობს უფლის სულს, დღეს არის შანსი რომ იგძნოს. დღეს არის შანსი რომ შენ დღეს აივსო მისი სული და ძალით, რადგან მას სურს შენი კურთხევა. ო ჰალელუია. Jesus Christ on the frabaradashida. ო ჰალელუია, ჰალელუია. ო ნემარა frabaradashida ლაგრებერე გავს. ორა ძვირფასი ხარ. მადლობა შენ. მადლობა ამ ძვირფასი თანდასწრებისთვის. მადლობა შენი სიყვარულისთვის. Hallelujah. Oh, hallelujah. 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 Welcome to the Farkadas. მადლობა ჩვენს ძვირფას გუნდს, რომელმაც ასეთი ძვირფასი ატმოსფეროსთვის თავისი გული და სული ჩადო, რომ შექმნილი იყო ღმერთის სულის თანდასწრება. მიხარია, როცა ეკლესია არის გახვეული ღმერთის სულის ძალაში, მის თანდასწრებაში და თითოეული ადამიანი გძნობს მისი სულის სისავსეს. ჰალელუია. მიხარია, როცა ადამიანები რაღაც სიახლეს ღებულობენ, თუნდაც მასთან ურთიერთობაში. ადამიანები ღებულობენ სულს, ძალას, სიყვარულს, მადლს, წყალობას, ნუგეშს, იმედს, ძალას. ჰალელუია. რაღაც ცვლილება შემოდის მათში. ჰალელუია. დიდება და მადლობა ჩვენ ძვირფას უფალს. ჰალელუია. მადლობა ძვირფასებო. ღმერთმა გაკურთხო, დაბრძანდით. გაბრძანდით და დარჩით მის სულში, მის თანდასწრებაში. და აი თითოეული ჩვენთაგანი ვიყოთ გახვეული მის ძალაში. ო ჰალელუია. ჰალელუია ისუს. მადლობა შენ. ო my love friend და შიდარა კრაბარა გარაგავს. ვინ გძნობს ღმერთის სულის თანდასწრებას? ვინ არის დღეს შეცვლილი უკვე? ვინ შეეხვა ამ ძვირფას ატმოსფეროს, სადაც ღმერთის სულის თანდასწრება არის? ჰალელუია. ძალიან ხშირად მithქვამს ძვირფასებო, ადამიანი როცა გონებით აი აქ ჯერა, რომ ის ღმერთის სულში არის გახვეული და ღმერთი იქ არის, მასთან ძალიან ახლო ყოფი ღმერთი ახდენს ხოლმე თანდასწრების გადასვლას და ეს ყველაფერი აი ხდება. როცა ადამიანი იჯერებს, აი მაშინ ხდება ღმერთის სულთან შეხება. ძალიან ხშირად არის ხოლმე შემთხვევა, ადამიანები მეურემიან, როცა ვილოცე, ხა მე არავის არ ვაკვირდები, ვის ღმერთის სული შეეხო, ვისზე ძალთაქმედება მიმოქმედა, აღარ მახსოვს. როცა ბევრ ადამიანზე ვლოცულობ, არ ვიცი ახლა ყოველთვის ვის შეეხო, ვის არა, მაგრამ არის ხოლმე შემთხვევა, რომ ადამიანები როცა პირველად განიცდიან ღმერთის სულთან შეხებას, ღმერთის სულის ავსებას, იმდენად გაკვირვებულები არიან ხოლმე, იმდენად აღფრთოვანებულები არიან ხოლმე, რომ
ძალიან ნეტარება, რაღაცა სისავსე, რაღაცა კურთხევა, რაღაცა არაბუნებრივი, არა ამ ქვეყნიური, რაღაცა საოცარი ნეტარი განიცადეს და ძალიან ხშირად ადამიანებს იმდენი ხანი გაყვებათ ხოლმე ეს ღმერთის სულთან შეხება რომ თვითონ შეიძლება ადამიანი ვერ ხვდება რომ მასში რაღაც დარჩა. გესმით? ანუ ღმერთის სულის შეხება შენთან უნდა დაიტოვო, უნდა დარჩეს. კალბატონი ელზაიტის ხოლმე ხშირად, როცა სახურება თავდება, ლოცვა ხდება, აი ახლა კი გავთავისუფლდი, აი ახლა კი ღმერთის სულის ძალა მივიღე, აი ახლა კიდე კარგი აქ მოვედი, თორემ რამე შველებოდა, კიდე კარგი სახში არ დავში, რაზეც მე ჭირდებოდა ამაზე ლაპარაკობ, ხანდახან ვერ მოუთმენია, იქიდან მეუთქია. მე მინდა რომ ამაში დარჩეთ, კალბატონო ელზა, ჰალელუია. ჰალელუია. ყველა დაურჩეთ ამაში, იმიტომ რომ ყველას რაღაცა გვაქვს მიღებული. სახარება ამბობს რომ ხო იგემეთო რო თკბილია უფალი. ვიღაცამ იგემა. ხო ეზიარეთო ღმერთის სული წმინდასო. ვიღაცა ეზიარა ამას, გესმით? და თუ ამაში არ რჩები, შენი პრობლემა. ეს შენი პრობლემა, თუ ამაში არ რჩები, იმიტომ რომ გინდა არ გინდა ქვეყნიერება ყველანაირად ცდილობს ჩააქროს ქრისტეს სინათლე. გასult, ვისაუბრეთ ჩვენ. ესე იგი, ქრისტეს სინათლის ბრწყინვალება რომ არ იყოს ადამიანის ცხოვრებაში, ფიქრში, აზრში, ყოველ ნაბიჯში, აი ეს უნდა ამ ქვეყნიერების ღმერთო, ხო? ამ ქვეყნიერების ღმერთი არის ეშმაკი, რომელზეც არის საუბარი, რომ მას სურს რომ ჩააქროს ის სინათლე, რომ არ იბწყინოს ადამიანების გონებაში, ფიქრებში, აზრებში, ცხოვრებაში ქრისტეს სინათლემ. რატომ? იმიტომ რომ თუ მისი სინათლე ბრწყინავს შენში, ეშმაკის სიბნელე აღარ ჩანს, ეშმაკის სიბნელე გარბის, ეშმაკის სიბნელე ვერ გეკარება. ყველანაირი ხრიკი რაც კი არის ეშმაკისა, ყველაფერი სახარებამ გააცხადა აბსოლუტურად ყველა ადამიანში. რაც კი ეშმაკმა ჩაიფიქრა, მას უნდა რომ შენ ჩაგაქროს და ქვეყნიერებაზე ყველანაირად იბრძვის და ქვეყნიერებას აქრობს. მაგრამ ვისაც ვერ აქრობს, იმისკენ აქვს ყურადღება გადატანილი. გასult, იესო ქრისტე ამბობს, რომ აგერ ქვეყნიერების თავარი მოდისო და მასო ჩემშიო არაფერი არ ეკუთვნისო. მასო ჩემშიო აბსოლუტურად არაფერი არ აქვსო. იმიტომ რომ იესო ქრისტე არ აძლევდა ადგილს. აი როცა ჩვენთან მოდის, აი მაშინ რამე ეკუთვნის ჩვენგან, იქნებ რაღაცაში გატყუებს, იქნებ რაღაცაში ზემოქმედებას ახდეს, იქნებ რაღაცაში გიყოლიებს, იქნებ რაღაცაში შენი ფიქრები და მისი აზრები ერთი არის. ამ შემთხვევაში ჩათვალე რომ მას დასარტყმელი აქვს. გასმით? გაიხსენე ის დრო, როცა იმდენად ძლიერად იყავი იესო ქრისტეში, რომ ეშმაკი ვერ გიტევდა. აქეთა ვართ? გაიხსენე ის დრო, როცა შენ იყავი ისეთ მოწოდებაში, რომ ეშმაკი ვერ გიტევდა. როდის იყო ეს? როცა აქეთ გადადიოდი შეტევაზე, როცა ძალა გქონდა, როცა ლოცულობდი, როცა კითხულობდი, როცა ხარობდი, როცა გასცემდი, როცა ქადაგებდი, როცა ის რაც შენში ჩაიღვარა, ადგილს აქ ვეღარ პოულობდა და აქედან მოდიოდა. გესმით? რა მოდის შენი შინაგანიდან? იმაზეა დამოკიდებული, რა არის აქ მოჭარბებული. რა მოდის შენი შინაგანიდან? იმაზე არის დამოკიდებული, რა არის შენში მოჭარბებული. როგორ ჭარბდება აი აქ? რასაც შენ ღებულობ აი აქ, რაც ჩადის, ის ჭარბდება, ის ივსება, იმით ხარ სავსე. მეზობელი მოვიდა და თქვენ მეზობელზე გელაპარაკავთ დიდი ხანი. აი ამით აივსე და იქიდან რომ გამუხარ შენს მეზობელზე და იწყება უცილებლად ლაპარაკს. თუ ღმერთის სიტყვით ივსები, იმით იწყებ ლაპარაკს. თუ ქვეყნიური სიახლეებით ივსები, ამით იწყებ ლაპარაკს. თუ პოლიტიკაზე საუბრობ, ისმენ, უყურებ, განში, ეს გავსემს და ამაზე იწყებ საუბარს. თუ უყურებ სპორტს, კიდევ სხვა რამეს
ნიშნულობა არ აქვს, რასაც შენ უყურებ, რითაც შენ ივსები, ზუსტად იმას გასცემ მერე, იმაზე ფიქრობ და იმას გამოიტანში შინაგანიდან. ეხლა მოდი გადავიტანოთ იქით. ადამიანები, რომლებიც ვერ ჩერდებიან, იმიტომ რომ გახსოვთ ამასინათ ვიქადაგეთ. პავლე მოციქული რომ ამბობს, არ უცხრებითო ჩვენო, ასეთი მოწოდება რო გვაქვს, არ უცხრებითო. არამედ უარყავითო ყოველივე რაც სიცხვილით დაფარული არის და ყველა ადამიანის სინდისო წარუდგენთო ჩვენს ცხოვრებას. ადამიანების სინდისით იქნებ ჩვენი ყველანაირი მოქმედება განკითხული და ეს შეგვაფასო რომ სინდისი მსჯავრს არ გვდებს, რასაც ვიჩერთ, რასაც ვაკეთებთ. სინდისი მსჯავრს არ გვდებს. პავლე მოციქული ერთ ადგილზე იმასაც ამბობს, რომ სულიწმინდაო სინდისთან ერთად მოქმედებს და ჩემში მოწმობს, რომ სიმართლეს ვამბობო. ქვეყნიერება ადამიანებს უტევს. დღეს ყველანაირად ცდილობს. მე უსმენ ხოლმე ხანდახან მოხდება ხოლმე რომელიმე ვიდეო და უსმენ ხოლმე ადამიანებს და როცა ვხედავ რომ თემ სოფლიოში ძალიან სერიოზული გამოწვევა არის. ქრისტიანი მსახურების, ქრისტიანების და ძალიან ძლიერი შემოტევა არის. მე ვამბობ ხოლმე, ღმერთო დაიცავ შენიერი, მაგრამ რატო აძლევს ადამიანი უფლებას ეშმაკს რომ დაემონოს და სადღაცა გადაუხრიოს? რატომ? ბევრი რამე არის სახარებაში ჩამოთვლილი. უამრავი რამე არის, ფასევო. პავლე მოციქული ძალიან ხშირად ამახვილებდა ყურადღებას ვერცხლის მოყარეობაზე. ამ დროს ადამიანებს მორწმუნეებს ახსენებათ ალბათ დიდრები, ისეთი ადამიანები, ვისაც ბევრი ფული აქვს და იმაზეა ნათქვამი, იმას არ არის იმაზე ნათქვამი. მორწმუნე შენზეა ნათქვამი, სახარება მორწმუნეებისთვის დაიწერა და რაც აქა წერია ეს იმას არ ეკუთვნის, იქ რომ არის. არა, ეს შენ გეკუთვნის, ვინც ამას კითხულობ. ხვდები? გახსოვთ იმ დღეს ხუთშაბათს ტელეგრამის ჩართვაში გავამახვილე ყურადღება იმ ბუნებაზე, იმ ხასიათზე, რაც მორწმუნეებში უნდა იყოს, რაზეც პავლე მოციქული ლაპარაკობს. სათნობა არის, თავდაბლობა არის, სიყვარული არის, შეიწყნარეთ ერთმანეთიო, აპატიეთ ერთი მეორესო და ეს ყველაფერი გააკეთეთო სიყვარულის საკურელითო, იმიტომ რომ თუ სიყვარული არ არის იმაში, ეთქი გაპატიე, მაგრამ არ პატიო. ეთქი რომ ხო, რა ვიცი, არაფერი აღარ მინდა შენგან კაცო, არაფერი, მაგრამ გულით არ აკეთებ. სიყვარულის საკურელითო, ამიტომ ბუნება, ხასიათი, რაც მორწმუნეებს უნდა ჰქონდეთ, ამაზე ლაპარაკობს სახარება. ხანდახან არის შემთხვევა, ძალიან ხშირად ადრე მიხვიდა ხოლმე ადამიანებში, მორწმუნეებში, ხედავდი ხოლმე ისეთ არასწორ რაღაც დამოკიდებულებას, მოქმედებას, არასწორ ქმედებებს, არასწორ საქციელს, არასწორ საქმეს, ფიქრობდი, კაცო, რატომ ემართებათ ამათ ესე? რაღაცეთ გამართლებას მოიტანდი, რომ ხო აი იზრდება და რაღაც ისწავლის მერე რაღა იზრდება. 20 წელი ეკლესიაში რო არის და 25 წელი რო ეკლესიაშია, რაღა იზრდება და რაღა მერე ისწავლის. ძალიან ხშირად ძვირფასებო. ადამიანები, რომლებიც ღმერთს არ ხვდებიან და არ აძლევენ მთლიანად თავის გულს, რეალურად არ იცვლებიან შიგნიდან. მარტო გარედან არიან ხოლმე შეცვლილები. და ამას ნიღაბი ჰქვია. რაც შიგნით იყავი და რაც შიგნით გქონდა, თუ ეს დარჩა შენში, შეცვლილი არ ახარ, გარედან გაქვს მორგებული უბრალოდ ის ნიღაბი, რომლითაც ადამიანს არ შეუძლია დაგინახოს შიგნით ვინ ხარ, მაგრამ შიგნით ვინც არის ადამიანის მოჭარბებული, როგორც წეღავ თქვი, გარეთ აუცილებლად გამოვა. ფიქრობდი მეთქი რატო და ამასინათ. რაღაც ესეთი გამოცხადებასავით მოვიდა ჩემში. ეკლესიაში ადამიანები მოვიდნენ სხვადასხვა ადგილებიდან. სხვადასხვა წარმომავლობიდან, სხვადასხვა აღზრდიდან ძალიან ბევრი ადამიანი ეკლესიაში, როგორც სახარება ამბობს, ნახეთო ვინები ხართო მოწოდებულიო, არიან ისეთები, რომლებიც შეიძლება არავის არ უჯერებდნენ. გინახიათ ადამიანი ურჩი, რომელსაც ელაპარაკები, მაგრამ არ იგებს. ან თავს დაგიქნევს და იგივეს გააკეთებს. ეკლესიაში არ დაიწყებ ბრძანებლობას, აქ ღმერთს უნდა მისცე ადგილი, რომ შენი სული შეცვალოს და შენთან ერთად უნდა ითან ამშრომლოს. ღმერთმა თუ არ დაიწყე შენ ცვლილება, ეკლესიაში მუს არავინ დაგიწყავს, გვერდში არავინ გამოგყვება, არავინ ჩაგარტყავს, არავინ გეტყვის, რომ ასე კი არა, ასე. აქედან სიტყვა მოვა, სიტყვას აძლევს ღმერთი ადამიანს და შემდეგ ეხმარება იმის შესრულებაში თუ თვითონ უნდა. მაგრამ თუ თვითონ არ უნდა ადამიანს, მაშინ ღმერთი ძალას ვერ ატანს და ამიტომ ადამიანები არ იცვლებიან ეკლესიას მოწონთ.
ეკლესიაში კარგია, სიტყვაც კარგია, რა კარგი იყო, იქ რაღაც განიცადა, სადღაც შეიძლება განკურნებაც მიიღო, სადღაც შეიძლება ღმერთის სულის შეხება, სასწაული, ვიღაცის დამოწმებას მოусმინა. კარგია რომ ღმერთი იქ არის, მაგრამ იესოც იყო და ამაზე ხშირად ამბობთ ხოლმე, საყვედურობდა, მოწაფეებს და ეუბნებოდა მისმენთ, მაგრამ არ ასრულებთ. ყველაზე დიდი პრობლემა ქრისტიანობის დასაწყისშივე იყო ის. ისმენდნენ, მაგრამ არ ასრულებდნენ. ისმენდნენ, მაგრამ არ ასრულებდნენ. გესმით? მოსმენა სასიამოვნოა და კარგია, მაგრამ შესრულება ძალიან ხშირად შეიძლება გაძნელდეს. შესრულება ცოტა შეიძლება რთული იყოს, მაგრამ ღმერთის სიტყვა გეუბნება მარტო მოსმენი კი არ გადარჩება და მოსმენი კი არ არიან, არამედ შემსრულებლები ღმერთის სიტყვით არიან მორწმუნეები, ისინი არიან ვიწყებულები ხსნას. გესმით? ამიტომ ეს ბუნება, ეს ხასიათი რაც ქრისტიანში უნდა იყოს, ხანდახან ადამიანები შიგნით არ შედის, იმიტომ რომ როგორც მოვიდა და საიდანაც მოვიდა, ისევ იქ მიდის და ისევ იქ ბრუნდება. ეკლესიაში კი ბატონო არის შეიძლება მამა აბრამის ბატონივით. შენირად გოხდათ ლამაზად არაფერი, თუ რაღაცა მაგალითად ცოტა ბევრი აქ მოჭარბებული შეიძლება ხო რაღაცა თქვას ისეთი, მაგრამ ცდილობს მაინც, მაგრამ სახლში ყველამ კარგად იცის მორწმუნე როგორი არის. და თავის თავს კიდე ვერ მოატყუებს და ყველაზე დიდი მატყუა რა ის არის, ვინც თავის თავს ატყუებს. თავის თავს ვინცაც შენ თავს მაინც ვერ მოატყუებ, რამდენიც არ უნდა ეცადო, შენ იცი ვინ ხარ და ასე წერია რომ ადამიანშიო, სულმა იცისო, ვინ არისო, ადამიანში შიგნით სული ყველაფერს აბსოლუტურად ამჩნევს და ყველაფერი იცის. ამიტომ ადამიანები, რომლებიც სხვადასხვა ადგილებიდან მოვიდნენ და ეს ადამიანები არ აძლევენ თავის თავს, უფალს არ იცვლებიან და არ განიცდიან ცვლილებას. ეს არის საშინელება. ამ დროს ადამიანები არიან წაგებულ პოზიციაში და წაგებულ მდგომარეობაში. ყოფილ ხარ წაგებულ მდგომარეობაში. რაღაცა რო წაგიგია, რაღაცაში რომ მოგატყუა, რაღაცაში რომ შეგაცდინა, რაღაცა რომ დაგაჯერა, რაღაცა რომ მოგამოქმედებინა. ყველაზე დიდი საშინელება არის რომ დარჩი ამ მდგომარეობაში, მაგრამ საუკეთესო საშუალება არის თუ რამეში მოგატყუა ეშმაკმა, მაშინვე აღიარო, მაშინვე თვალები გაუსწორო, თუნდაც შეეცდომას, თუნდაც შეესწავს, თუნდაც იმ ძველ ბუნებას, რასაც შიგნიდან სულიწმიდა ებრძვის, იმიტომ რომ გარეგანი კაცი ყოველთვის იხწნება, შინაგანი კაცი ახლდება, თუ არ ახლდება, უნდა ახლდებოდეს. გარეგანი უნდა იხწნებოდეს, ეს იმას ნიშნავს, რომ შენში სხვა ვინმე შემოვიდა თავისი ბუნებით და ხასიათით და აი ეს რომელიც აქამდე ხორცი გამონებდა შენ, აღარ უნდა იყოს წოდის მონა ის, რაც შიგნით ცხოვრობს პირიქით, უნდა აივსოს, უნდა გავრცელდეს, უნდა შეივსოს ქრისტეს ასაკისწომამდე მივიდეს. ხვდებით? მომხვებით ხო აზრებში? ამიტომ ქვეყნიერება ადამიანებს ებრძვის და პირველ რიგში ებრძვის ქრისტიანებს, რომ ჩააქროს სინათლე ქრისტესი, რომელიც მათში არის. ამიტომ ჩვენ, თითოეულმა ჩვენთაგანმა რა უნდა გავაკეთოთ? მაქსიმალურად ვეცადოთ, მაქსიმალურად არ მოვწყდეთ სიცოცხლის პურს, სიცოცხლის ცხას, სიცოცხლის მდინარეს. რამდენი ადგილი არის? აბა ვის გაგახსენდებათ? ფსალმუნებში ხეებზე ლაპარაკობს ღმერთი და ხე სიმბოლურად ადამიანი არის, ხო? თუ სადღაცა შეიძლება ერიც იყოს, მაგალითად, ლეღვის ხე ისრაელის ერად არის, ხო? მიჩნეული, მაგრამ ნახეთ, ხეებზე რო ლაპარაკობს, ხეებივით იქნებიანო, რომელიცო წყალთან არიანო დარგულიო და თავის დროზე მოიტანენო ნაყოფსო და წყალთან დარგული ხე რატო ასოცირდება მორწმუნესთან, რომელიც ანთებული და ავსებული არის? წყალთან დარგული, იმიტომ რომ მისი ფესვები საზრდოობს ცოცხალი წყლიდან. ანუ ღმერთი ჩვენ გველაპარაკება, რომ შენი ფესვები ცოცხალი წყლიდან უნდა იყებებოდეს. მიწაც ჭირდება, რა თქმა უნდა, ჩვენ მიწისგან ვარ შექმნილები და ამ ქვეყნიერებაზე ცხოვრობ, ჩვენ ჭირდება რაღაცეები, რაც მიწიდან არის. ყველაფერი, რასაც ჩვენ ღებულობთ საკვებად, ყველაფერი მოდის მიწიდან. ყველაფერი აბსოლუტურად წამოვიდა მიწიდან, მოდის მიწიდან. ეს გასაგებია ჩვენ გჭირდება, მაგრამ მარტო მიწიერნი რო არ ვართ. მარტო მიწიერი რო არ გჭირდება და სახარება რო ამბობს და იესომ თქვა, რომ თუ ცოცხალი პური არ მოვიდა შენზე, ზეციდან ვერ იცხოვრე, ვერ იცოცხლებ, იმიტომ რომ ერთი პურით ფიზიკურით არ ცოცხლობს ადამიანი. ღმერთის ბაგიდან გამოსული
სიტყვით. ხო მოვყვებით აზრებში. ესე რომ საუბრობთ იმაზე, რომ ქვეყნიერება თავისი ცოდვით ებრძვის მორწმუნეებს. აბა ვნახოთ, აი ამ ბოლო პერიოდზე რას ამბობს უფალი? მოატყუ ადამიანები, დღეს რა მდგომარეობაში არიან, დღეს როგორი მდგომარეობა გვაქვს, რას ამბობს თუნდაც პავლე მოციქული, რაც გვასწავლის, მოდი წავიკითხოთ, ხო გაინტერესებთ. ეს ყველასთვის ნაცნობი ადგილია ძვირფასებო. მე მიყვარს ძალიან ტიმოთეს მეორე წერილი. როცა პავლე მოციქულა მიწერა, ტიმოთე იყო ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც ბოლომდე ერთგული დარჩა. რა თქმა უნდა, იქ ლუკაც ერთგულია და ბოლომდე დარჩა, მაგრამ ტიმოთე ბავშვი იყო, პატარა იყო, როცა აიყვანა პავლე მოციქულმა და აღზარდა. იყო პერიოდი, როცა ტიმოთეს ცხოვრებაში დადგა ისეთი შემოტევები ქვეყნიერებიდან, რომ ამ კაცმაც, ამ ახალგაზრდა ბიჭმაც, ამ ჭაბუკმაც რაღაცეებში მოისუსტა, მაგრამ პავლე მოციქულა მაშინვე დაუწერა წერილი და გაუგზავნა. არ მიგვიღია სიმხდალის სული. არ მიგვიღია სიმხდალის სული, ჩვენ არ შეგწხვეს იესო ქრისტესი, რატო ეუბნება ამას? დევნა იყო, ძალიან დიდი დევნა იყო. ნერონის დროს იცით თქვენ, რომ ძალიან დიდი დევნა მოვიდა. ამ დევნის დროს ადამიანებს ეშინოდათ, იმალებოდნენ. ეუბნება არ შეგწხვეს, არ ჩემი როგორც პატიმრისა, არ შეგწხვეს იესო ქრისტეს დამოწმისა. შენ ხო იცი ვინ ირწმუნე? შენ ხო იცი ეს რწმენა საიდან მოვიდა, საიდან გადმოგეცა? დიდედაც შენში იყო, ფესვებით მოგდგავს. ჰალელუია. ახსენებს. ხანდახან არის ცი? თუნდაც მორწმუნე ადამიანი, თუნდაც ჩვენ რაღაცა გამომხნევებელი სიტყვას რომ მივიღებთ ხოლმე, რაღაცა შიგნით შეიცვლება. როცა იმ სიტყვას ზუსტად რაც შენ სულს ჭირდებოდა რომ მიიღებ, რაღაცა შიგნიდან მაღლდება. და რა მაღლდება, იცი? შენი შემართება, შენი რწმენა შიგნიდან იწყებს ამაღლებას და ეს მოქმედებს შენზე და გარეგნულადაც და შინაგანადაც გწვლის. რამ შეგცვალა კაცო? ისევ ისეთი ადამიანი ხარ, როგორიც მოხვედი. სიტყვა არის ცოცხალი, მოქმედი. გახსოვთ ამას წინათ ვილაპარაკე. ყველაზე დიდი პრობლემა და მტერი არის საკუთარი თავი. იმიტომ რომ აი ეს ფიქრები და აზრები საიდან გამორჩილდება, რას გაყვება, საიდან მიიღებს ას, ფიქს, გამოცხადებას ჭყალებში, შენზე არის დამოკიდებული. გახსოვთ იმაზე ვისაუბრეთ, არ დაიწყო არასოდეს შენი თავის შენანება, გენანება შენი თავი. საწყალი ხარ, არ დაგაფასეს. უი, როგორი მდგომარეობა გაქვს. ხედავ, არავინ არ გამჩნევს შენ. საერთოდ არავის არ უყვარ ხარ. როგორი აბა მთელი ცხოვრება რისთვის გაატარე? სუსხებზე ზრუნავდი. დღესაც ისეთი ხარ. სუსხებზე ზრუნავ. შენ როგორ გიყვარს, ვინმე არ უყვარ ხარ, მაგრამ შესაწყალო შენ. აღარ გიყოფა. გიყოფა თქვენზე ლაპარაკო ხალხო ზუსტად. არა, ხუმრობით მართლა თქვენზე კი არ ლაპარაკო. საერთოდ ვამბობ, ადამიანის ბუნება ესე არის, ყველას მოსდის ეს ფიქრები და აზრი, ხდები? რისთვის ამდენი გაუკეთე, ნახე მე როგორ მიყვარს, რამდენი იმასაც იხსენებ. კი არ იხსენებ, ეშმაკი გახსენებს, დეტალურად რა გაქვს გაკეთებული. და მე უკუცრად, აი ესეც ხო გაუკეთე, ესეც ხო გაუკეთე. და დღემდე არაფასებენ, არა ესე არიან. ეშმაკმა იცის ეგ. რამდენი ხრიკი აქვს ეშმაკს. რამდენი ხრიკი ღმერთო ოღონდ ყველაფერი შეგვასრულებელი რაც აქ წერია. აღარ მახსოვს იმ დღეს სადღაც ვამბობდი, სადღაც ჩართვაში ვიყავი და ვამბობდი. ერთადერთი ცოდვა, რომელზეც ღმერთი ლაპარაკობს რომ გაეკეცი. ეს არის სიძვა. გაეკეცი. იცი რატო? შეზვნებებზე და გრძნობებზე ზეწოლა შეუძლია. და შეზვნებებზე და ზეწოლა გრძნობებზე თუ განახორციელა, აი ამ ხორცას თუ მიდრეკილება აქვს და ამ ხორცას თუ სურვილი აქვს, შესაძლებელია გაეხვა მახეში, ეშმაკის მახეში. გესმით? ამიტომ ეუბნება თუნდაც ცოლ-ქმრებსაც. ახალი მორწმუნე ვიყავი, ახალი მოსული ვარ ეკლესიაში და ძმების მსახურება გქონდა.
ხო და ამ ძმების მსახურებაზე კიდე სხვა ეკლესიიდან მოვიდნენ ძმები და შემოგვიერთდნენ ამ ძმების მსახურებაზე რაღაცა საუბრობთ. ახალი მოსულია დაახლოებით ეს მე მგონი აი ეს 2000-იანი წლებია რა ახლობებით ესე და ან 99 მე მგონი 2000-იც არ არის. ხო, არ იქნებოდა 2000. ხო და ერთ-ერთი მსახური იძახის, ეს მოსული მსახური რომ როცა საუბრობდით ამ ფიქრებზე, აზრებზე, გულის თქმა რომ არ შემოვიდეს ადამიანში და როგორ უნდა ვიყოთ დაცულები, მაშინ დასაოჯახებელი ვიყავი, ბევრი იყო ჩვენთან ერთად დასაოჯახებელი. დაოჯახებული იყო ეს მსახური ძმა, რომელიც მოვიდა. ხო და ჩვენი მსახური გვასწავლიდა კი ბატონო, კარგად რაღაცებს, მაგრამ ეს ძმა იძახის რომ ისეოთ რო იცოდეთო, რუსულ ფიქრებს და აზრებსო, ცოლი არ შველისო რო იცოდეთო. ცოლი ყავდა. ხო და ცოლი არ შველისო. ისე გაგვიკვირდა სულყებას. ისე გაგვიკვირდა, ანუ ნახე ადამიანს თუ ფიქრებში და აზრებში აქვს დაშვებული აქვს ფიქრებში და აზრებში რომ თავისი მეორე ნახევრის გარდა ვიღაც შეიძლება სადღაც ან კიდე ახლო არსებობდეს ვისთანაც შეიძლება რომ ან იფიქროს ან ისაუბროს ან მიწეროს ან მოწეროს ის უკვე გახვეული არის ეს მაგის ნახეში გესმით აი აქ ვერ ჩაუკეტა თავის დროზე არ ჩაუკეტა მე აღარ მინდა თქვა მე იმ ძმას რა დაემართა მომავალში მაგრამ თუ შენ აი აქ ფიქრში და აზრში გაქვს ის რომ შეიძლება სხვაზეც იფიქრო გესმით მაშინ უკვე მოთხოვებული ხარ მაგრამ თუ შენ გონებაში ყველანაირი კარი ჩაკეტილი არის და შენი მზერა მხოლოდ და მხოლოდ არის შენი მეუღლისკენ შენი მეორე ნახევრისკენ არ შემოგეპარება ფიქრი და აზრი გესმით აი აქ თავიდანვე უნდა გქონდეს ეს ჩაკეტილი აი ეს თავიდანვე უნდა იყოს ეს რომ შენ ცხოვრებაში ვინც მოგცა უფალმა მხოლოდ ეს არის შენი მეუღლე და შენი მეორე ნახევარი თუ არა და მაშინ ეშმაკი ეცდება თუ შენ გიყურებს ეშმაკი რომ სადღაცა ფიქრები და აზრები გაგირბის კიდე ვიღაცებს უყურებ და თუმეტაც კიდე ვინმეს ამ რამეს წერ ან ვიღაცის ქსიამუნებს ან ვიღაცის ცხოვრებას იწყებ რომ იქ ჩაუკვირდე იქ რა დეტალებში რაღაც ადგილს აძლევ უკვე ეშმაკს ამიტომ ლაპარაკობს ცოლ-ქმარიც არ გაშორდეთ ერთმანეთს რომ თქვენი თავშეუკავებლობით ეშმაკმა არ გამოგცადოთ და არ ჩავარდეთ კასაცდელში და მახიში გესმით ეშმაკმა არ გამოგცადოთო რასაც სახარება ამბობს ეს მნიშვნელოვანია რატომ რაც დასაწყისში ვთქვი და რაზეც ვამახვილებ ყურადღებას მორწმუნეებს ებრძვის ყველანაირად ქვეყნიერება და მოდი წავიკითხოთ რაზე თქვა პავლე მოციქულმა რა გააცხადა რა დაინახა და დღეს ჩვენ რას შევეხეთ უკვე და რას ვუყურებთ და განა ეს ყველაფერი რაც ახლა აქ წერია სიმართლე და ჭეშმარიტება არ არის მოდი წავიკითხოთ ეს კი იცოდე შვილო ტიმოთე ეს იცოდე შენ და მარტო შენ კი არა თელმა ქვეყნიერებამ იცოდეს ყველა ეკლესიამ იცოდეს რომ უკანასკნელ დღეს საზარელი ჟამი დადგება რადგან ვინაიდან ადამიანები იქნებიან თავმოყვარენი, ვეცხლის მოყვარენი, ამაყნი, ამპარტავანი, გმობელნი, მშობლების ურჩნი, უმადურნი, უწმინდურნი, მოძულენი, შეურიგებელნი, ცილისწამებელნი, შეუკავებელნი, მოღალატენი, სასტიკნი, კეთილის მოძულენი, გამცემნი, თავხედნი, მზაუბანი უბროსია მის მოყვარული ვიდრე ღვთისა, რომლებსაც ღვთისმოსაობის სახე აქვს, მის ძალას კი უარყოფენ ასეთებს ერიდე. ეხლა რაზეც ჩამოვთვალეთ. ხო ყველას გაგახსენდათ ქვეყნიერება როგორ ნაგავში არის ჩაფლული. მაგრამ მორწმუნეებს ელაპარაკება, მორწმუნეებს სახარება ლაპარაკობს იმ ადამიანების მიმართ, ვინც მორწმუნეები არიან და პავლე მოციქული ეკლესიებს წერდა წერილებს და
ეკლესიის წერილი არის ჩვენ რაც გვაქვს. გესმით? ეშმაკის ერთ-ერთი მზაკრობა არის ის, რომ ეს შენ კი არ გეკუთვნის და აქ შენ კი არ ახარ, აი ის არის. სხვაზე გადაკატაინოს აქცენტი. გახსოვთ? ერთ გადაგებაში ძალიან ძლიერად შევეხე იმ ადგილს, რომ იესო ქრისტე შენ გამო მოკვდა ჯვარზე. ერთ-ერთი ვიდეოც გვაქვს, ამაზე ჩაწერილი მოკლე ვიდეო, რომ როცა შენ ფიქრობ, რომ იესო ქრისტე სხვისთვის გაეკრა, იმიტომ რომ ყველასთვის მოკვდა და ეს ყველა არის, ვისაც ხედავ და შენზე არა გაქვს აქცენტი, რომ შენს გამო არის იესო ქრისტე მკვდარი ჯვარზე. აი როცა ფიქრობ და გიცხადდება, რომ ჩემს გამო გაეკრა იესო ქრისტე ჯვარზე, ამის შემდეგ რაღაც იცვლება უკვე შენში. იმიტომ რომ შენს გამო არის დაღვრილი სისხლი და როცა ამას ხვდები, რომ ჩემს გამო გათიში აბსოლუტურად ყველა სამყაროდან, აბსოლუტურად ყველა ადამიანი, ვინც კი დედამიწაზე არსებობს, საერთოდ გათიში და თქვი, რომ ჩემს გამო დარჩი შენ მხოლოდ და მხოლოდ და იესო ქრისტე ჯვარზე შენი ცოდვები, რომელიც მძიმე იყო და რის გამოც იესო ქრისტე იყო ჯვარზე და იფიქრე არა იმაზე, რომ სხვის გამო არის ჯვარზე გაკრული, არამედ შენს გამო, თითოეული თქვენთაგანის გამო. ლუკა, შენს გამო, მაია, იმედა, მარიამ, მირიან, შენს გამო. აი აქ იწყება უკვე სერიოზული გამოცხადება. აი აქ უწყება უკვე მოკრძალება, აი აქ იწყება უკვე სერიოზული დაფიქრება, აი აქ იწყება უკვე ის, რომ გააკონტროლო უკვე შენი თავი ღმერთის სულით და ღმერთის სიტყვის ძალით. აი აქ ბევრი რამე არის ძვირფასებო ჩამოთვლილი. ნახეთ, ვინაიდან ადამიანები იქნებიან თავმოყვარენი. როცა ადამიანი თავმოყვარია, სხვას ვერ უგებს და არც აინტერესებს. ღვთისმიერი ადამიანები ასე არ აკეთებენ ძვირფასებო. დღევანდელ დღეს ხედავთ ხო რაც სიტუაციაც არის, რაც ხდება ქრისტიანულ სამყაროში. ეს ყველაფერი ბოლო ჟამის ბრალი არ არის მარტო. თუმცა ბოლო ჟამს გამრავლდა ურწმუნოება, მაგრამ განელდა სიყვარული და ადამიანებში დაიკარგა ერთობა. წარმოიდგინეთ, ქრისტიანებში რომ ერთობა იყოს, ქრისტიანებში რომ სიყვარული იყოს, ყველას აქვს ღვთისმოსაობის სახე აქვს ხალხო, გესმით? დღეს ხედავთ, არ ვიცი, ალბათ სოციალურ ქსელში შეხვდებით, რელიგიები, ეკლესიები, დენომინაციები, სხვადასხვა მიმდევრობები, სხვადასხვა ეკლესიები და ქრისტიანები ერთმანეთს ჭამენ, ერთმანეთს ვერ იტანენ. რატომ არ გესმის ჩემნაირად შენ? ამიტომ ყველანაირად ხას უსმევს. როგორ შეიძლება ადამიანს, რომელმაც ქრისტე ირწმუნა, ადამიანების ჯგუფი თუნდაც, ეკლესია თუნდაც, შენნაირად რომ არ მსჯელობს და შენნაირად არ ლაპარაკობს, გადაუსვა ხაზი, როგორი ჩასაფრებულები არიან. გინახავთ ასეთი მორწმუნეები? მე ბევრი მინახავს. როგორი საშინელება არის ადამიანთა დენომინაციებში, რომლებიც ერთმანეთს ასამართლებენ და ჩასაფრებულები არიან. ყველას შეიძლება დაყოფენ ხოლმე ხანდახან მართლმადიდებლობა, კათოლიციზმი, პროტესტანტობა. აბა ეხლა გადმოხედი აქეთ. ჯერ კათოლიკებში და მართლმადიდებლებში რამდენი დაყოფებია, მაგრამ პროტესტანტიზმს რომ ყველას ერთიანად მოიაზრებ, მაგიტო ამბობ, რომ არანაირი პროტესტანტული სახელი არ გვაქვს ჩვენ გვაქვს ქრისტიანობა, იმიტომ რომ იმ პროტესტანტებთან რა კავშირი მაქვს, რომლებიც ვერ იტანენ ქრისტიანებს, ისინი რომლებიც სხვას ასამართლებენ, ისინი რომლებიც ჩასაფრებულები არიან, ისინი რომლებიც ბოროტს განიზრახავენ სხვაზე, რა უნდა გქონდეს კავშირი, როგორ ფიქრობთ თქვენ? რა კი პროტესტანტი სიტყვაზე ადამიანს ქვია? ყველანაირად ბიბლიური აზრებით და ფიქრებით არის? არა. აგერ პირველი საუკუნის წერილი. პავლე მოციქული ამბობს, ღვთისმოსაობის სახე აქვს ასეთებს, მაგრამ მის ძალას უარყოფენო. მის ძალას. კვირას რამდენი თქვენთაგანი იყავით ვალინგში? აბა ხელით ბაჩვენთ. ბევრები ყოფილი ხართ, მოერთმა გაკუთხოთ. ვალინგიდან რო ადამიანები წავიდნენ, ზოგი სხვა ეკლესიებიდანაც იყვნენ შეიძლება მოსულები, ხო? ადამიანები რო წავიდნენ და არ ვიცი, კადრში გამოჩნდა სანმე ადამიანებზე ლოცვა თუ რა იყო, არ ვიცი, ალბათ კადრში შეიძლება.
დაკვირვებულები უსვამდნენ კითხვებს არა იმათ, რომლებიც ჩვენი მორწმუნეები არიან. არამედ იმათ, რომლებიც მათი ეკლესიიდან არიან. ან იცნობდნენ ის ეკლესიები. შენზე ცილოცა და მართლა წაიქეციო და ხო, წავიქეცი. ხელით მოგაწვაო. იცი რამდენჯერ მესმა უკვე ერთი და იგივე? ეპისკოპოსებმაც კი მითხრეს ჩამოსულებმა, რომ შენზე ესე ამბობდნენ, მაგრამ კადრები რო ვნახეო, მე ვიცი რომ ეს ღმერთის სული არისო. და ხუცესებმა მითხრესო შენზეო, რომ ხელი თუ აწვებაო ადამიანებსო. ჩვენთან იყო მოსული და ხელით აწვებოდა ადამიანებს და ამ ადამიანებმა, რომლებმაც ნახეს მართლა ღმერთის სულის მოქმედება, თქვენს რომ ეს ადამიანები ვერ აცნობიერებენ და ვინ ლაპარაკობს ამაზე? თუ ხუცესი ამას ლაპარაკობს და სხვა ხუცესები ამას ლაპარაკობენ, რა სიტყვის მრევლი? ეს ხო სიცრუეა ხალხო. ეს ხო ტყუილია ხალხო. ეს ხო მტრობა არის ადამიანს. ღმერთის სულის ძალას როგორ უარყოფ, რომელიც ადამიანებს სulis? პავლე მოციქული ამან შეცვალა. ჩემი ცხოვრება ამან შეცვალა. ერთმა შეხებამ შეცვალა მთლიანად ჩემი ცხოვრება. რამდენი თქვენთაგანი ხართ აი აქ, რომ ერთმა შეხებამ ღმერთის სულთან შეცვალა თქვენი ცხოვრება. ჰალელუია! და შენ რომელსაც ძმა გქვია, რომელსაც ეკლესიის ხუცესი თუ მსახური თუ მორწმუნე თუ და თუ ძმა გქვია, როგორ ხარ ჩემი და ძმა, როცა ღმერთის ძალას უარყოფ და ასამართლებ კიდეც ადამიანებს, როგორ ხარ? გესმით? ამიტომ ასეთი ადამიანები პირდაპირ ამოს პავლე მოციქული ერიდი ასეთ ადამიანებს. ერიდი ასეთი ადამიანები ვერ აგაშენებენ. ბახსოვს მე ერთ-ერთი ცხებული ადამიანი იყო, რომელიც თავის ძველ ეკლესიაში, სადაც ადრე პირველად მოინანია და მე ერთი სიტყვით ძალიან კონსერვატული ეკლესია იყო, იქ ეპისკოპოსთან ცხოვრობდა რამდენიმე ხანი. ისეთი აზრები და ისეთი ფიქრები ჰქონდაო, ისეთ რაღაცებზე ველაპარაკებოდაო, ისეთი მსჯელობა ჰქონდაო. დავინახეო, რომ გამოცხადებები, რომლებიც ღმერთისგან მოდიოდა ხშირად ჩემზე, შეჩერდნენო, შეჩერება იწყესო, სასწრაფოდ წამოვედიო იქიდან. გესმით? ნახეთ. თუ შენ ისეთი ადამიანი არ აკყავს გვერდით, რომელიც ღმერთის სულით არის მართული და ღმერთის სულით ღებულობს გამოცხადებებს, შენ ვერ გაიზრდები. ძალიან ხშირად, ნახეთ, თუ ადამიანი, რომელიც თუნდაც პირადად ჩემზე ვამბობ, ხელმძღვანელი არის, მსახური არის, ხუცესი არის, ეპისკოპოსი არის, მნიშვნელობა არ აქვს. მსახური არის ეკლესიის. თუ ის არ ვითარდება, ადამიანები, რომლებიც მის ეკლესიაში დაიწყებენ განვითარებას, არ გაუშვებს წინ, მათზე წინ, თავზე წინ არ გაუშვებს. ძვირფასებო, ყურადღებით მომისმინეთ. თუ მსახური, ხელმძღვანელი, ლიდერი, ხუცესი სულთან შეერთებული არ არის და არ ვითარდება გამოცხადებებით, ღმერთის სულში არ იზრდება. ადამიანები, რომლებზეც ღმერთის სული დაიწყებს მოქმედებას და ძალიან ბევრი აზრები, ფიქრები მოუვათ, გამოცხადებები მოუვათ, საქმის გაკეთება მოუნდებათ, არ გაუშვებენ წინ, იმიტომ რომ თვითონ ვერ ვითარდება და შენ წინ არ გაგიშვებს. გესმით? არ იცის ღმერთის სულთან ურთიერთობა. როგორ მიხარია, როცა ვხედავ, რომ რაღაც ხდება, სადღაც ეკლესიაში ჩვენთან მოხდა რაღაც, სადღაც ჯგუფში მოხდა, სადღაც ჩართვაში მოხდა, ვიღაც განიკუნა, ვიღაც სულიწრით მოინათლა, ვიღაცა მოინანია, ვიღაცა ღმერთი მიიღო. როგორ მიხარია, რომ ღმერთი იყენებს იმ მსახურებს, რომლებიც ჩვენთან იზრდებიან და ჩვენთან მოუწოდა ღმერთმა. გესმით? ეს ჩვენი დიდებაა ხალხო, იმიტომ რომ ერთი ეკლესიაა და ეკლესიაში მოქმედებს ღმერთის სული და არა მაინც და მაინც კონკრეტული პიროვნებისგან, ამ მსახურისგან აკიდეთ. ყველასგან შეიძლება იმოქმედოს ღმერთის სულის ძალა, მცხებულებამ, განკურნებამ, ნიჭებმა, ყველასგან, იმიტომ რომ ეკლესიაში არის სული წმინდა და არა თითოეულ პიროვნებებში. გესმით? ამიტომ ნახეთ, ადამიანები, რომლებსაც ღვთისმოსაობის სახე აქვსო, სხვადასხვა აგერ ცოდებია ჩამოთვლილი, კიდე მინდა წავიკითხო. ვინაიდან ადამიანები იქნებიან თავმოყვარენი, ვერცხლის მოყვარენი. ჰალელუია. გუჟიმბატას ერთი რაღაცა უთხარი. არ მინდა რომ ეხლა აქ ვახსენო. ისე რომ თქვა არ მინდა, მაგრამ ხანდახან ხდება ისე,
რომ აი ეს ვერცხლის მოყარეობა ისე ძლევთ ადამიანებს, რომ რაც უნდა გასცენ, ან ვისთვის რაც იყო მისაცემი, ან უთხრეს რომ აიღე და იმას მიეცი და იმდენად ვერცხლის მოყარე შეიძლება ადამიანი იყოს, რომ არ გააკეთოს. მერე ძალიან საშინელება, აი დღეს ვაჟამ ისაუბრა მიაცილეს შესაძლებლზე, ხო? როცა ადამიანები ანგარებით არიან, იცით პეტრე მოციქულმა რა თქვა? წყემსეთო ღვთის სამწყსო, არა ანგარებისთვისო ხალხო, არამედ მაგალითი იყავითო სამწყსოსისო. ვინც უფალს ემსახურებაო და ვინც ათასასუფეველს ემსახურებაო, შროშნებზე და ფრინველებზე რო ზრუნავს ღმერთი მათზეც იზრუნებსო. წეგან ამბობდა ვაჟა, თუ რამეს გვაძლევს, ღმერთი გვაძლევს და ის გვაკურთხებს. ამბობდა ჩვენი ძმა და სიტყვები მოიტანა ასეთი, რომ სხვისმა ნამეტმა დაეგადაოსოს ვინმეს ნაკლოვანება და ძალიან ხშირად ჩვენს ეკლესიაში დიდი ნამეტი მოვა და გადაავსებს კიდეც და ავსებს კიდეც და რჩება კიდეც და კურთხევაც არის, ხვდებით? და მადლობა ღმერთს, რომ ნამეტი უფრო მეტია ვიდრე ნაკლოვანება. მადლობა ამისთვის უფალს. სწორად წარმართე შენი ცხოვრება, უფალს მოაწონე შენი ცხოვრება და ღმერთი აღთქმას გიდებს. შეუძლებელი რაც არის იმასაც გავაკეთებ და რა არის შეუძლებელი ძალიან ხშირად? მტერთან შერიგება. მტერსაც კი შემოგირიგებ, მტერსაც კი განვაწყობ, მის გულსაც კი განვაწყობ და ვათქმეინებ, რომ შენ ხარ ღმერთისთვის მოსაწონი, ოღონდ შენი გზები იყოს ჩემთვის მოსაწონი, გესმით? ყველაფერი ძვირფასებო, რაც სახარებამ თქვა, დღეს ხედავთ, რომ სრულდება. აი ეს ბოლო პერიოდი, აგერ რასაც ვამბობდით, ხო, ვერცხლის მოყარეობა, ეს არის საშინელება. მე არ ვამბობ იმას, რომ შეიძლება ჩვენი თავი სადმე ვიღაცამ არ დაიჭიროს რაღაცაში, მაგრამ ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ შენ იმაში დარჩე, როცა დაინახავ, რომ ფინანსებისკენ იმდენი მიდრეკილება გაქვს, რომ ნერვებსაც გიშლის, მიხვდები, რომ ღმერთი მოგცემს კურთხევას ყოველთვის, მაგრამ შენი ნერვები, ფიქრები, აზრები და რაღაცა ცოდვილი მოქმედებები ამას არ უნდა წააღებინო. გესმით? ანუ შენი ფიქრები და აზრები ამან არ უნდა წაიღოს და არ უნდა დაიკავოს, იმიტომ რომ სადღაცა იცოდე, ფეხს დაგიდებს და შეიძლება წაიქცე, სადღაც შეიძლება მახიც იყოს. ამიტომ რაც ღმერთს ეკუთვნის, როგორ თქვა უფალმა, ღმერთს მიეცითო, კეისარს მიეცით კეისრისაო. და შენ ღმერთი არ დაგტოვებს ისე, რომ სადღაცა ხელი გქონდეს გაშვერილი. შემდეგ ნახეთ, ამაყნი ამპარტავანი გმობელი. ადამიანში სიამაყე პირდაპირ ეშმაკის ბუნება არის. სიამაყე, გმობა. შემდეგ შობლების ურჩნიო ამბობს, ამპარტავნება, გმობელი, ამაყნი, შობლების ურჩნი. რა სიტყვით ამ ცნებაზე ახალგაზრდებო? ვერ მორჩილებით შობლებს. მივაგებთ იმ პატივს, სათანადო პატივს, მივაგებთ იმ პატივს, რა პატივსაც უნდა მივაგებდეთ? შობლებო, ხო სიამოვნებს ჩვენ შვილებისგან პატივის სცემა. მოდი ვისაც ჩვენ გვყავს მშობლები, მივაგებთ სათანადო პატივს, გახსოვს რომ ურთიერთობაში რომ ის შენი მშობელია. მე ჩემ თავს ასე უყურებ ხოლმე, როცა მშობელთან ურთიერთობა მაქვს, არ განსჭი და არ ველაპარაკები ისე, როგორც შვილის პოზიციიდან დაველაპარაკებოდი. ძალიან ხშირად ვესაუბრები ისე, როგორც მორწმუნე შეფერის და მორწმუნე შვილს შეფერის. გესმით? ძალიან ხშირად მე ამას ვაკეთებ. არ უნდა მივეჩვიოთ, არ უნდა მივაჩვიოთ ჩვენ მშობლებსაც თუნდაც. ყოლიათ ისეთი მეზობლები სრულყვირიან. შვილებს რო ეჩხუბებიან. ყველას თავი დავანებოთ. მარტო ყვირილზე გადავიტანოთ აქცენტი. ძალიან ხშირად მინახავს ის ბავშვები, ვისაც უყვირიან, რეაგირება აღარ აქვთ. დედა ყვირის,
მამა კვირის რამის არის ძარღვები დაიხეთქოს. მაგრამ ბავშვი რეაგირება არა, რატომ მიეჩვია? ისიც მიეჩვია კვირილს. ესეც მიეჩვია, ეს ნორმალური მდგომარეობა არ არის. ვინ აყვირებს ახლა იმ მშობელს? შვილი, შვილის რეაქცია არ აქვს. სულ როგორ შეიძლება რომ შვილი აყვირდეს? იქნება ვიღაცა აყვირებს. ის ვიღაცაც მიეჩვია რომ ამას აყვირებს. მოდის დაყვირიან ერთად. ბავშვს კიდე რეაქცია არ აქვს, არა და ბავშვი მსხვილია. როცა ოჯახში ერთობა არის ღვთისმიერი, როცა შვილებს და ბავშვებსაც ჩვენ ისევ ზრდით, ისევ უდგებით ბავშვებს, როგორც მათ ჭირდებათ, ბავშვი არ უნდა გიმალავდეს შენ თავის ცხოვრებაში მომხდარ ამბებს. იცი რატო გიმალავს? სულ ყოველთვის. ისეთი შეხედულება, ისეთი რეაქცია გაქვს. იმ წუთას მზად ახალ გაბრაზდე და გამოხვიდე მდგომარეობიდან. იმ წუთას მე ხო შენ გეუნებოდი. თელი ცხოვრება ამას გასწავლიდი. აი ესე. ერთხელ მოისმე შენს ჩხუბს და ყვირილს. და მეორედ არ გაგიკვირდეს რომ აღარაფერი აღარ გითხრას. იმიტომ რომ ვერ ნახა მშობელში ის, რაც მას უთანაგრძნობდა. გესმით? ამიტომ მხოლოდ და მხოლოდ შვილებზე ვერ გადავიტანთ იმას, რომ აბა შვილებო, უნდა გვემორჩილებოდეთ. ყველაფერში უნდა დაგვემორჩილოთ. არა. ჩვენ უნდა ვიყოთ სამაგალითოები თქვენთვის. როგორ წერია ანდრია? მშობლებო, ნუ გააღიზიანებთ თქვენ შვილებს, გახსოვს ეგ ადგილი? კარგად დაიმახსოვრა ჩემმა შვილმა. მშობლებო, ნუ გააღიზიანებთ შვილებს. როცა პატარა იყო რაღაცას რომ ეთყოდი, მშობლებო, ნუ გააღიზიანებთ შვილებს. როგორია? დიდება უფალს. ამოიღე მუხლი, დაიმახსოვრე. მერე უთხარი მსახურს. სუსტად. უნდა მიუდგეთ შვილებს ისე, რომ აღზარდოთ სიმართლეში, დავარიგოთ, ისინი ჩვენი მეგობრები უნდა იყვნენ. ყოფილა შემთხვევაში ჩემ შვილებს უთხრიათ ჩემთვის, ეხლა გეუნები როგორც მსახურს და როგორც მამას. კი ბატონო, მიმიღია ისე როგორც მსახურს. მერე მუთქია, ეხლა როგორც მამას ისე გეუნები. მიმიღია ისე როგორც მამას. აი, მამას შემეძლო ხმა ამეწია, მაგრამ აი როგორც მსახური ისე აღარ აუწევდი ხმას. და თუ მსახურს როგორც მეუბნება, ისე მეუბნება და ხმას უწევ მეუბნება, არა, ისე არ გეუნები როგორც მამას, ისე გეუნები როგორც მსახურს. ხო, უკვე უნდა დაუწიო. ხდებით? ვისწავლოთ მიდგომა სწორი ოჯახში არ მივცეთ ეშმაკს არანაირი ადგილი. იმიტომ რომ ბოლო დროს, როგორც წეღარ ვამბობდი, როგორც დასაწყისში დავიწყე, ქვეყნიერება შენ გიტევს, შენზე აქვს აქცენტი, იმიტომ რომ შენ ადათებ, შენ ხარ გამორჩეული, შენ რო ხედავდე ნეტა შენს თავს, რომლებიც ანთებულები ხართ და ან ხანდახან ენთებით ხოლმე. შენ თავს ხედავდე სულიერში, ჰალელუია. ნეტა შენ თავს ხედავდე ღმერთის გადმოსახედიდან. სხვანაირად დააფასებდი შენ თავს. მოდი ერთი ადგილიდან წაგიკითხოთ. ღმერთის გადმოსახედიდან როგორ გიყურებს ღმერთი? იერემიას 31-ის მე-20 მუხლი. განა ჩემი ძვირფასი ძე არ არის ეფრემი, ჩემი საყვარელი შვილი. რამდენჯერაც გამახსენდება სიყვარული თვალწინ მიდგება. ამიტომ შფოთავს ჩემი შინაგანი მასზე და შევიწყალებ ამბობს უფალი. გასაგებია ეს პიროვნებაზე იქ ერზე იყო საუბარი, მაგრამ განა ეს პიროვნებას არ ეხება, განა ეს ღმერთის სიტყვა არ არის. მოდი კიდე წავიკითხავ. რას ამბობს უფალი შენზე? დაფიქრდი. იერემიას 31-20 გაიხსენე ყოველთვის. განა ჩემი ძვირფასი ძე და ასული არა ხარ, გეუბნება შენ. ჩემი საყვარელი შვილი ხარ. და შემდეგ რამდენჯერაც გამახსენდები სიყვარულით მიდგები თვალწინ, თურმე ღმერთი შენზე ფიქრობს. და ამბობს ღმერთი რომ რამდენჯერაც მახსენდები სიყვარულით ფიქრობს შენზე, სიყვარულით მახსენდები, შემდეგ ნახეთ. ამიტომ შფოთავს ჩემი შინაგანი. შფოთავს ჩემი შინაგანი ამაზე და შეგიწყალებ. იმდენად ფიქრობ შენზე, რომ მისი შინაგანიც კი შეიძლება აი ამას გძნობდეს, არ მოგიდგენია? ეს სიტყვა ვის ეკუთვნის? შენ გეკუთვნის.
როცა შენს თავს უყურებ ისე როგორც ღმერთი გიყურებს თავს წევზევთ რატო ამბობს პავლე მოციქული თავები აწიეთო ხელები ჩამოხრინიო აწიეთო რატომ უნდა აწიო ჩამოხრინი ხელი რატო უნდა აწიო თავი იმიტომ რომ ცოცხალი სიტყვა რომელიც შენს მიმართ აქვს ნათქვამი ღმერთს გაცხადდა შენში და თქვი ღმერთო თურმე მე მიხსენე თურმე ხანდახან ჩემზე ფიქრობ და იმდენად ფიქრობ რომ შიგნით გძნობს ყველაფერი თურმე ქეთო ხედავ წყემზე ძალიან ღმერთს ყარები ხარ თურმე ღმერთი ფიქრობს შენზე წარმოგიდგენია და როცა შენ ამას ფიქრობ და როცა შენ სიტყვა და იცი რომ ეს სიტყვა ღმერთის არის გიცხადდება სხვანაირი ხდები აქედან რომ მითხარ ან როცა დგები ან როცა უფალზე ფიქრს იწყებ იქ კი არ არის სადღაც მიუწვდომელში არამედ თურმე ღმერთი ისეთია რომელიც შენ გახსენებს და შენზე ფიქრობს შენ არ ფიქრობ იმდეს ღმერთზე რამდენსაც ის ფიქრობს შენზე ჰალელუია გეძლევა ძალა გეძლევა შინაგანი რწმენა გეძლევა შინაგანად გაბედულება და ხედავ რომ უბრალო ადამიანი არ ყოფილხარ არამედ მოწოდებული ხარ და ეს მოწოდება რომ არ წაგართოს ეშმაკმა ყველაფერი რაც ჩამოვთვალეთ რაზეც საუბრობდით რაც ის მავნეჩვევები არის ამ უკანასკნელი დროს შენ აღარ გეკარება გსმენიათ რომ არსებობს სატანის წიგნიო ბავშვობაში გსმენიათ რომ ეფრემ ვერდი აქვსო იმასო ხო რაღაც ეფრემ როგორ აინტერესებდათ ხოლმე ადამიანებს ნეტა იქ რა წერია ეხლა ვიღაცას რო ეთქვა შენთვის არსებობს პირველ საუკუნეში დაწერილი ისეთი წიგნი რომელიც ყველაფერზე აბსოლუტურად რაც კი ეშმაკს აქვს ჩაფიქრებული ადამიანებზე ყველაფერი წერია დეტალურად ხო იფიქრებდი ნეტა ეს წიგნი წამაკითხა ერთი ეშმაკის ხრიკები რა არის ეშმაკის ეს მზაკრობა ნეტა წამაკითხა აი ჩვენამდე მოვიდა ყურადღებით როცა ვკითხულობთ აი ეს ჩვევები ბუნება ხასიათი თუ რომელიმე შენში აღმოაჩინე იცოდე რომ ეს არის ეშმაკისა ციხემ ამბობდა ხო გულწრფელად თქვა გულწრფელად არა გულწრფელობაც ეშმაკისგან არის როცა რაღაცას ისე კი არ ამბობ როგორც იყო არამედ შეალამაზებ შემოალამაზებ შენ რო ცუდად არ გამოხვიდე რაღაცასაც ჩაუმატებ მე იქიდან რაღაცას გამოაკლებ იმიტომ რომ ეხლა ხერხულია ეხლა ამასაც ხო არ იტყვი და რეალურად გამოხვედი არა გულწრფელი ადამიანი და ღმერთმა იცის რომ შენ სიმართლის მთქმელი არ ახარ ჭეშმარიტება არ არის შენში იმიტომ რომ რაღაცას მოაკლებ რაღაცას დაუმატებ ისე რო არ იყო ისე იტყვი მაგრამ რაღაცა ამბავს კი მოყვები მაგრამ ზუსტად დეტალურად როგორც იყო რანაირად იყო არ ყვები რატო სადღაცა რაღაცის ცხენია სადღაცა შენი მოქმედების გამართლება გინდა სადღაცა შენი მოქმედების დამალვა გინდა გესმით ეს არის არაგულწრფელობა შენ ნაკლოვანებაზე ხوارი ლაპარაკებ და იქ ხوارი იტყვი რომ რაღაცა შეგიშალა არა გესმით და ამას ეშმაკი ეძახის არაგულწრფელ ადამიანებს რომლებსთანაც შორს არის ღმერთი და ის სიფაქიზე იმიტომ რომ რა აზრია გაცხადე შენში ჭეშმარიტება როცა ჭეშმარიტების არც მოქმედი ხარ და არც მთქმელი და არც მატარებელი გესმით აი ეს მზაკრობა არის როცა ვსაუბრობ ჩვენ გულწრფელობაზე მოწმეები წარმოიდგენენ ხოლმე გულწრფელი უნდა გულწრფელია როგორი გულწრფელი მაგრამ როცა ვსაუბრობ დეტალებზე რაღაცას რო ამბობ და რაღაცას რო მალავ და რაღაცას რო არ ამბობ და ბოლომდე რო არ ამბობ და რაღაცას ისე ამბობ როგორც შენ გინდა გაწყოს ბოდიში ამ გამოთქვაზე და სინამდვილეში აფუჭებს საერთო სურათს და მე ამ ადამიანმა რომ იმისგან გაიგო რომ ესე კი არა ესე იყო ხო ამისა გაიხსენა კაცო ამან ესე მითხრა ხო და მას იგი ეს ხო მოწმულია ეს ხო მასახურია ეს ხო ესეთი კი ბატონო არის მაგრამ გულწრფელი არის რატო მოატყუა ეშმაკმა რატო მოატყუა არ ფხიზლობს არ მოვიდა ეს გამოცხადება გესმით მე როცა ისეთ ადამიანებს შევხვდი
რომლებიც აბსოლუტურად გახსნილები და გულწრფელები იყვნენ, აი იქ შევხვდი უფალს და იქ დამელაპარაკა უფალი. ის ადამიანები, რომლებსაც არ ცხვენოდათ, რაც რეალური იყო, იმას წარმოაჩენდნენ და არა რაღაცა შეფარული და არა რაღაცა შეფუთრული და არა რაღაცა შელამაზებული. დავინახე, რომ ეს ხალხი უბრალოები არიან ღმერთის წინაშე და მიყვარს ასეთი ადამიანები. იყავი გულწრფელი, იყავი გახსნილი. ნეტა ისე იყოს, რომ ყველასთვის აბსოლუტურად, ყველა ადამიანმა იცოდეს ეს. ყველა ადამიანში იყოს გაცხადებული ეს, რომ უნდა იყო აბსოლუტურად გულწრფელი ისე, რომ არაფერი დასამალი არ გქონდეს. მაგრამ რო იცი, რომ ვიღაცები მალავინდა, ისე ვერ გაგიგებენ. რო იცი, რომ ის რაღაცას რო ამბობს, არ უნდა რომ ვინმე გაიგოს. ჩუმად ამბობს, ასე ამბობს. არ გამოდის ისე საუბარი რაღაცის მერე ისიც მოუკლებს იმას, არაფერი არ დაიმალებაო, უფალი ამბობს. როცა რაღაცას მალავ, სადღაცა შეპარული ამპარტავნება არის შენი. სადღაცა შეპარული სიამაყე არის, აბა არ დაკნინდე ახლა შენზე არ გაიგონ, რომ ეს შეცდომები გქონდა, არა და უფალი ამბობს, გამოიტანე. მოგისმენიათ, მართლა ისეთი ბუმბერაზი მსოფლიო მსახურები უბრალოდ რომ უღიარებიათ თავიანთი არასწორი მდგომარეობა, ფიქრები, აზრები, მოქმედება. რატომ არ შერცხვენიათ მათ? რა შვილები არ აყავთ, ოჯახები არ აყავთ, შენი შვილები არ აყავთ? იცით თქვენ, არ მინდა რომ ეხლა დეტალურად თქვა, ადამიანებს ბუმბერაზებს, რომლებიც წამყვანები არიან და დღეს მათი ლიტერატურა და წიგნები და არ ვიცი, სხვადასხვა ვიდეო პოდკასტები ყველა ქვეყანაში იქადაგება, ყველა ენაზე თითქმის. რატომ უღიარებია თავიანთი სისუსტეები? არ შერცხვენია თავისი ოჯახის, ასიტყვის ხალხი, როგორი ფიქრებენ ისინი, მერე როგორ დაგიწყებენ ყურებას, როგორ მსახური იყავი და თვალები გაგირბოდა სადღაც და იქით რაღაცა პორნოგრაფიის სურათებს უყურებდი და კადრებს. ესმით, უღიარებიათ ადამიანებს. ესეთი მდგომარეობა მქონდა დაფარულში. იყვნენ ისინი წაგებული მდგომარეობაში, მაგრამ როცა გამარჯვება მოვიდა, თქვენს რომ სხვებსაც შეეძლოთ გამარჯვება, მაგრამ ადამიანები, რელიგიური ადამიანები, აი ესეთი ამპარტაუნები, ესეთი ამაყები არ თავის შეცდომას თუ გაიგებ, შენც ყველანაირად ისე ეცდება, რომ არ თქვა და თუ იტყვი კიდე თავისი გაამართლოს. დღეს უყურებდი გამოცხადებებს, რასაც უფალი მაძლევს. გადავავლე თვალი. რა გამოცხადებებიც მოდის წერხულ ნოუთებში. გადავავლე თვალი. და რამდენი ქადაგება გამახსენდა ჩემი. რამდენი ქადაგება. იცით თქვენ რომ ერთი და იგივე ქადაგებას არ ვიმეორებ. ერთი და იგივე ქადაგებას არ მოვდივარ და იმაზე არ ვიწყებ ისევ ლაპარაკს. ამასინაც თქვი. მართლის გამამტყუნებელი და სიცრუის გამამართლებელი ორივე სიბილწე არის ღმერთის წინაშე. და ძალიან ხშირად, არ ვიცი მე თქვენს გინახავთ თუ არა, ადამიანები, რომლებიც თავის არასწორ მდგომარეობას და მოქმედებას, ან თუნდაც მაუნეჩევას, რო ცდილობენ, რომ ბიბლიიდან გაამართლონ, ერთ-ერთი ხრიკია ესეც ეშმაკის. ამაზე უკვე ბევრი მქონდა საუბრები, ეხლა ამაზე არ გეტყვით, მაგრამ ნახეთ, შეხსენებით გავაღვიძებ თქვენს წფელ ასრს და შეგახსენებ. ეშმაკი ცდილობს. აქ მორწმუნეებზე მაქვს საუბარი, მსახურებზეც მაქვს საუბარი, რომ თავისი არასწორი მდგომარეობა აი აქედან გაგამართლებინოს. გესმით? ძალიან ხშირად ადამიანის მორწმუნეებს იცი რატომ მოსდის ჩხუბი და უთანხმოება? ვიღაცა ამბობს, რომ სასმელი არ უნდა დალიოს. მაგრამ ვიღაცა იქიდან იღებს, რომ პაოლე მოციქულმა უთხრა ტიმოთეს, რომ ღვინოც იხმარეო, ცოტაო. შენი კუჭის უძრულებისთვისო. გესმით? ეს ცოტა გიხვეწებით მითხარით რამდენია? რამდენია ეს ცოტა? კარგი, პაოლე მოციქულმა თუ უთხრა და მაშინ არ იყო სხვა მედიკამენტები და იქ წყალი იყო ისეთი, როგორც ისტორია ამბობს, ნუ რაც იყო, როგორც იყო. ეს ცოტა რამდენია მითხარით?
50 გრამზე მეტი არ არის, იცი? მედიცინურად ესეა, თუ შენ მაინც და მაინც სამკურნალოდ გიდა 50 გრამი ღვინო შეიძლება რომ წამლად იყოს 50 და ის რომელსაც ეს ადგილი ზეპირად ახსოვს სად უთხრა პავლე მოციქულმა ტიმოთეს ღვინო დალიეო 50 გრამი ეყოფა 200 რატო ამბობს 200-იც არ ეყოფა რატო ამბობს იმიტომ რომ მიდრეკილება აქვს სასმელის მიმართ იმიტომ რომ აქედან ამართლებს რომ პრობლემა არ არის გესმის და როცა ამას ადამიანი ამბობს და აკეთებს კიდეც ვერ მოეთხოვება ვითომ პასუხი მაგრამ სახარება ამბობს ნუ დათვრებით ღვინით 50 გრამით ვერ დათვრები 50 გრამს რო გადაყლაპავ ცოტა ხანი დაჭირდება ალბათ რომ ჩავიდეს მაგრამ იმით ვერ დათვრები შენ მაგრამ სიმთვრალეზე ლაპარაკობს უნდათ ადამიანებს რაღაცეებს აქედან გამართლება გესმით ვიღაცა თამბაქო არ წერია თურმე სახარებაში და რა პრობლემა არის თამბაქო არ წერია აბა არ წერია არც ნარკოტიკები არ წერია არც აზარტი არ წერია და მე რა მოხდა როგორც ცდილობენ ადამიანები რომ გაამართლონ რაღაც თავისი არასწორი ბიბლიიდან სახარებიდან თუ სულ მართული ხარ როცა ის მოდის უწინააღმდეგე სული უცბათვე გრძნობს შენი სული წმინდა შენი სული უცბათვე გრძნობს ყველაფერს აბსოლუტურად როცა იესოსთან პეტრე მივიდა და უთხრა შეიბრალე შეიწყნარე შენი თავი არ აყვიდე იერუსალიმში გახსოვთ ამაზეც ვისაუბრეთ იესო მაშინვე იგრძნო მოწინააღმდეგე სული რომელიც იმაზე ფიქრობდა რაც ადამიანური იყო და არა იმაზე რაც ღმერთის გეგმა იყო ადამიანთან გადარჩენა და მაშინვე უთხრა პეტრეს კი არა სატანას უთხრა ალბათ კარგი განმარტება ასეთი იქნებოდა რომ სატანაო მოშორდი პეტრეს აი ამ წუთას და აი აქედან წადი ხვდები სატანავ განვეთ შენ იმაზე ფიქრობ რაც ადამიანურია ამიტომ ნუ ვიფიქრებთ იმაზე რაც ადამიანურია იმიტომ რომ რაც აქ ჩამოთვალეთ ყველაფერი აბსოლუტურად ყველაფერი ადამიანური და ყველაფერი ბოროტისგან არის რაც ქვეყნიერებაზეა და ბოლოს რაზეც თქვით ნახეთ რომელთაც ღვთისმოსაობის სახე აქვთ მის ძალას კი უარყოფენ ასეთებს ერიდე დღევანდელ დღეს მრავალი დენომინაცია და ეკლესია და მათ შორის ძალიან სამწუხაროა პროტესტანტული დენომინაციები და ეკლესიები უარყოფენ ღმერთის ძალას და მისი სულის მოქმედებას რაშიც სიცოცხლე არის და სულის გარეშე ადამიანს სიცოცხლე არ ეძლევა და ასეთი ადამიანები რომლებიც ამას ეწინააღმდეგებიან მე ვიცი დიდი დენომინაციები ვიცი რაღაცა გაერთიანებები რაღაცა ძმობები რაღაცა ეწინააღმდეგებიან იმას მე ასეთ ადამიანებთან შეხება მქონია და როცა ასეთი ადამიანები სულს ვერ ცნობენ არ გეგონოს რომ რამეს ისეც გეტყვიან ან გააკეთებენ ან მოიმოქმედებენ რომ სული წმინდის მოქმედებას მხარი დაუჭირონ არა შეეწინააღმდეგებიან შენს ცრუთ მოგიხსენიებენ აგერ როგორც ეხლა თქვი ხელით მოგაწვა ხელით აწובה ხალხნო იყო დრო და ძალიან ხშირად ეხლაც არის ხოლმე როცა ადამიანს ადრე საერთოდ ხელს არ უადებდი ხოლმე მაგრამ ის მითხეს რომ რატო არ არის ხელს სახარებაში ხელდადება წერიაო და მე ხელის დადება რომ დავიწყე აგეთურმე ხლა ის დაუწყიათ ხელით აწובה მაგრამ ხელს ვისაც არ უადებ მაშინ ან შენი როგორ უთხრა იესო შენი თქვენი ძენი რით დევნიანო მე თუ ეშვაგის ძალით დევნი თქვენი ძენი ვისინ დევნიან იმიტომ რომ იესოს სახელით დევნიდნენ აი თქვენს ახლობლებს და თქვენს ეკლესიის წევრებს და თქვენს ნათესავებს და თქვენს ახლობლებსაც რომ შეხებია ღმერთის სული ის ვისგან შეეხო იმასაც მივაწექით ისიც წაიქცა ისიც ჩვენი წაქცეულია ისიც ჩვენი ფეხდადებულია ადამიანს თუ მიეწვევი მე ისეთ ადამიანებისგან გეტყვით რომლებსაც მიაწვნენ უკუ რეაქცია ერქვა თურმე პირდაპირ მითხრა ერთმა ჩვენთან და რომ მაწვებოდაო ალბათ იცოდა რომ ჩვენთან დადიოდა და ეგონა რომ წაიქცევაო რომ მაწვებოდაო ისე მივაწექიო რომ აქეთ გაიწია იქითო
ადამიანს თუ მიაწვევი, უკუ რეაქცია ჩაერთვება, მიწოლით ადამიანს როგორ წააქცევ ადამიანო? ჭიდაობაზე დადიოდი თვინვე, მე დავდიოდი ჭიდაობაზე. მიწოლით ადამიანს ვერ წააქცევ. თუ ძალით წაიქცა, ეს სოდომას. იმიტომ ადამიანი ძალით არ წაიქცეს. მაგრამ თუ შენ მიწოლით ადამიანს წააქცევ, მოდი და სამსული შეგისრულებ. უკანასკნელ ჟამს საშინელი დრო დადგება. ერთხელაც წავიკითხავ ამას, რომ თუ რამეს აღმოაჩენთ აქედან, ამაზე დავფიქრეთ დღეს ღმერთი, ზუსტად ამაზე გვიმახვილებდა ყურადღებას. ეს კი იცოდე უკანასკნელ დღეებში დადგება საზარელი ზამი. ვინაიდან ადამიანები იქნებიან თავმოყვარენი, თავის თავზე დაიმედებულები, თავმოყვარენი, თავის თავს წინაყენებენ, ვერცხლის მოყვანენი, ამახნი, ამპარტავანი, მგმობელნი, მშობლების ურჩნი, უმადურნი, უწმინდური, უმადურობა, მადლიერი რო არ არის ადამიანი. არც მორწმუნეების, არც ეკლესიის, არც ღმერთის აბსოლუტურად უწმინდური, მოძულენი, შეურიგებელნი, არ უნდა შერიგება, კი ბატონო, ღმერთისგან არის კი ბატონო, ღმერთმა მითხრა, კი ბატონო, უნდა შეურიგდე, კი ბატონო, უნდა ვაპატიო, არა. რატო? იმიტომ რომ ასეთები იქნებიან. და ჩვენ ხედავთ რო არიან. და დღეს ხედავთ რომ ეს ეკლესიას უტევს. ეს ეკლესიაზეა, ეკლესიის წიაღზეა საუბარი. ღვთისმოსაობის სახი აქვთო. გესმით? მოძულენი, შეურიგებელი, ცილის მწამებელნი. რამდენი ცილის წამება მაქვს მოსმენილი? და თუნდაც წეღან რაც თქვით, ცილის წამება არ არის? ხელით აწვევა, ცილის წამება არ არის? ესე გააკეთა, რაღაცა ისე როცა შენზე რაღაცას ამბობენ, რაც შენ არ გაგიკეთებია და თვითონაც იცია რომ შენ არ გაგიკეთებია და გაბრალები. ცილის წამება არ არის? განა ცილის მწამებლები სასუფეველს დაიმკვიდრებენ? ცილის მწამებელი, შეუკავებელი, მოღალატენი, სასტიკნი, კეთილის მოცულენი, გამცემნი, თავხედნი, მზაუბარნი, უფრო სიამეთა მოყვარული ვიდრე ღვთისა, რომლებსაც ღვთისმოსაობის სახი აქვს, ხოლო მის ძალას კი უარყოფენ. ასეთებს ერიდნენ. ეხლა გეტყვით აი ამ ბოლო მუხლის დასასრულს და როგორ ამოიცნოთ ადამიანები. ღვთის ძალას ადამიანები უარყოფენ. აი აქედან ჩამოთვლილგან რაღაც არის მათში. მე არ ვამბობ, რომლებმაც არ იციან, უბრალოდ ვინც არ იცის, ის საკითხს ღიას ტოვებს და ამბობს, რომ მეტი შემეცნება მჭირდება ამასთან დაკავშირებით და თუ შენ მეტყვი იმას, რაც მე მაინტერესებს, მივიღებ, ღიად ტოვებენ. ხვდებით? მე მოვისმინე ამასინად. ერთ-ერთი მღვდელმსახური იყო, რომელმაც ძალიან ფრთხილად თქვა ეს საკითხი, როცა ადამიანებმა ვიღაც თავის, არ ვიცი, ეკლესიის თუ მსმენელი იყო, თუ მრევლი იყო, კითხვა დაუსვა სულიწმინდის ნათლობასთან დაკავშირებით, ენებთან დაკავშირებით. და ის, რომელიც კითხვას უსვამდა, ის ისეთნაირად იყო განწყობილი, რომ აი შმაგისგან არის, ესე უნება, ესე ვერ ვიტყვით, ესე ვერ მივიღებთ, ესე არ უნდა ვთქვათ, რომ შმაგისგან არის. ხვდები? ეს ადამიანი მე მგონი საზღვარგარეთსახურობს, არ ვიცი. ანუ ამ ადამიანს უფრო მეტი განათლება ჰქონდა, რომ ამაზე ეშმაკს ნუ მიაწერ, რაღაცა არის რაც სახარებაში წერია, არის რაღაცა რაც მქონია მეც ურთიერთობა ადამიანებთან, რომლებსაც ვიცნობ, რომლებიც ენებზე ლაპარაკობენ, გესმით? ის უმტკიცებს, არა ეს საქტანტები იმათთან არის ეს მაგრამ იმას სიბრძნე ჰქონდა, ღიად ტოვებს ამ საკითხს. შეიძლება კარგად ბოლომდე არც თვითონ არ იცის, მაგრამ ფრთხილობს, რომ ეშმაკს ის არ მივაწერო, რაც ღმერთისა არის. ხვდებით? ანუ ადამიანი, რომელიც ღიად ტოვებს რაღაც საკითხს, ეს კიდე მისაღებია, მაგრამ რომელიც უარყოფს, ისე როგორც იესოს დროს უარყოფდნენ, ძალთა მოქმედებას, რაზეც უფალი თვითონვე ამბობდა და ყურადღებას ამახვილებდა, ასეთი ადამიანები იცოდე, ვერ დაგეხმარებიან. თუ მათში არ გაცხადა და რაღაც არ შეიცვალა, ან არ იგრძნეს, ესეთი ადამიანები შენ გვერდში არ დაგიდგებიან და სულიერ საქმეს არც გაგაკეთებინებენ და არც შეთაერთად გააკეთებენ. იფხიზლე, ყოველთვის და იყავი ბრძენი
როგორც უფალმა მოგიწოდა. ვისთან რა უნდა თქვა, ვისთან რა უნდა ისაუბრო, ვინ მიიღებს, ვინ ღებულობს, ვინ არ ღებულობს. იესოს სახელით. ჰალელუია. დღეს ძვირფასებულ ზიარება გვაქვს. ძვირფასი არის ჩვენი უფალი. ამ საკითხზეც და ბევრ საკითხზეც საკმაო მითქმა მოთქმა არის თელს ინტერნეტში. ალბათ ბოლო დროს უსმენთ თქვენ რომ სულ ყველა ვისაც არ ეზარებოდა ქრისტეზე ლაპარაკობს. ყველა ქრისტეზე ვიღაცა როგორც პავლე მოციქული ამბობს ჯიბრით ლაპარაკობენო ვიღაცა ისე ლაპარაკობს ვიღაცა ესე მაგრამ პავლე მოციქული ამბობს მეო ისეც მიხარია და ასეც გავიხარებო იმიტომ რომ ქრისტე იქადაგებაო გვიხაროდეს რომ ქრისტე იქადაგება ასევე ზიარებაზე სხვადასხვა საკითხებზე ამბობენ ჩვენ ძვირფასებო ზიარებას სიმბოლოდ არ ავთვლით ადამიანებს ძალიან უკვირთ და ამბობენ რომ როგორ შეიძლება რომ ფიზიკური ხორცი გახდეს იესო ქრისტეს სხეული ის პური ფიზიკური ხორცი როგორ არის ლოცვის შემდეგაც ხო ისევ ის პურია და თუ სასმისიც ხო ისევ ის სასმისი არის რა თქმა უნდა ხორცი არ გამხდარა და ფიზიკური ხორცის გემომას არ აქვს მაგრამ სულიერად რა დატვირთვა აქვს ძვირფასებო იესომ არ თქვა რომ ეს სიმბოლოა იესომ არ თქვა რომ ეს უბრალოდ პური ისევ პურად რჩება და პავლე მოციქულმა იცით რაზე გაამახვილა ყურადღება ზოგიერთი თქვენთაგანი მოკვდნენო იმიტომ რომ არასწორად ეზიარნენო იმას თუ ისევ იგივე პური იყო ის კაცი პურს ჩვეულებრივ ჭამდა მაგრამ ნაკურთხი რო შეჭამა რატომ დაემართა მერე ის ავადმყოფობა რატომ მოკვდა რატომ როცა არაწმიდად ეზიარა რატომ გარდაიცვალა იმიტომ რომ ნაკურთხი და თუ სწორად იკურთხება და თუ ძალაუფლებით იკურთხება და თუ იქ იკურთხება სადაც ღმერთის სული მართლა აკურთხებს მართლა ხდება რომ ის არის ხორცი იესო ქრისტესი ანუ სისხლი ანუ როგორ ჩვეულებრივი პური შეიძლება დარჩა და პური მაგრამ სულიერად არის ეს რატომ ან როგორ მე დაგისვამთ კითხვას და გამეცით თქვენ როგორ არის სული წყალი და სისხლი ერთი არა დამასახარება ამბობს გეკითხებით მე წყალი და სისხლი როგორ შეიძლება რომ ერთი იყოს და სული კიდე როგორ შეიძლება რომ წყალთან გაიგივდეს ან სისხლთან მაგრამ სახარება ამბობს და შენ როცა ამას ისმენ იცი რომ ეს ყველაფერი სულში არის და სულიერი არის ამიტომ როცა ამბობ რომ მეზიარები ქრისტეს სხეულს და როცა იესომ თქვა რომ აიღეთ ეს არის ჩემი სხეული თქვენთვის დამტრეული და ეს სისხლი ჩემი ახალი აღთქმისაა რომელიც თქვენთვის იღვრება იცი რომ ის არის სისხლი კურთხევის შემდეგ და ის არის პური რომელიც ქრისტეს სხეული არის ვიდებით ამიტომ ამაში გქონდეთ შემეცნება ძვირფასებო ეს თუ სიმბოლოდ ჩავთვალეთ ჩვენ ის კურთხევა რაც სხეულზე უნდა გადავიდეს არ გადავა მაგრამ როცა სწორად იცი შენ რომ რას ეხები რა თქმა უნდა სულიერად არის კიდე გეუბნებით სულიერით განიმარტება და ხორციელი ადამიანი ამას ვერ ღებულობს ამიტომ დღეს როცა ვაკურთხებთ კურთხევის სასმისი კურთხევის შემდეგ უნდა იქნას რა თქმა უნდა წმინდად მიღებული გულწრფელად თუ რამე არასწორი იყო თუ რამე ისეთი იყო რაც გემხილა დღევანდელ დღეს თუ რამე არის ისეთი რაც მოსანანიებელი გაქვს ან ღმერთს უნდა სთხოვო პატიება ან შეცვლა გჭირდება ან დაინახე შენი თავი იმ ჩამოთვლითაგან რომ რაღაც შენზეც მოქმედებს სთხოვე ღმერთს პატიება სთხოვე უფალს პატიება დღევანდელ დღეს მოდი წამოვდგეთ ძვირფასებო ჰალელუია Jesus Christ son of from the Sterngas ჰალელუია Hallelujah, Jesus Christ, son of friend Sterngas. იესომ თქვა, თქვენ ამას აკეთებდეთ, რამდენჯერაც სვამდეთ. რამდენჯერაც ამ პურს ჭამდეთ და ამ სასმის სვამდეთ. აუწყეთო ჩემი სიკვდილიო. აუწყეთ ჩემი სიკვდილი. პეტრეც ამბობს, პავლე ვიდრე ის მოვიდოდეს, აუწყეთ მისი სიკვდილი. Hallelujah, thank you Lord Jesus Christ. Hallelujah, Jesus, Jesus Christ, son of Frama da Shderegaus. Hallelujah, welcome to the fire of Krebere da Shderegaus. Hallelujah, es in the national one Sahureba.
თავად უფალმა იესო ქრისტემ აღასრულა. იესო ნაზარეველის სახელით. ო ლეკრამბორე და შდერეგერგას. სულო წმინდა უცვირფასო. ვაკებ შენს ძვირფას სახელს. ჰალელუია. ო ლე ფარადა შადრა კრე გარაბარა და შიდარა კრაბარა გარაგავს. იო ლარარა და შიდალა კრებერეგერგავს. ო ნემარავარა და შიდალა კრებერე და შიდალა გრაბარა გარაგავს. დიდებული და წმინდა ხარ შენ უფალო. მადლობა შენ ამ ძვირფასი მსახურებისთვის. მადლობა შენი დაღვრილი სისხლისთვის. მადლობა შენი ჭრილობებისთვის. მადლობა უფალო შენი სხეულისთვის. ჰალელუია. ჩვენ ვაკურთხებთ ამ სასმის. ამ პურს უფალო. ო Jesus Christ, Soldo, Flamanda, შიდარა კრებე. ო რა ძვირფასი ხარ. დიდებული ხარ შენ და წმინდა ხარ შენ. ქებული ხარ შენ. ო ლეკრაბარა და შიდარა გრაბარა გავს. ჰალელუია. და შენიერი უფალო ღმერთო აი ამ წუთას. ღაღადებ შენ წინაშე. ყოველივე უფალო ღმერთო, რაც არ იყო შენთვის მოსაწონი, გაგწმინდე. მოგვიტევე უფალო, გაგვანთავისუფლე. გვაკურთხე შენი მამობრივი კურთხევით. ო ლეკრაბარა და შიდარა გავს. ჩვენ მოვდივართ შენ წინაშე უფალო. ყოველი დაკლოვანება შენ მოგვაშორე უფალო. ჩვენ ვაღიარებ შენს სიკვდილს, შენს აღდგომას, შენს ამაღლებას და ველოდებით შენს მოსვლას, რადგან სარძლო ამბობს. მოდი უფალო იესო, მოდი შენი ეკლესიისთვის, მოდი უფალო ღმერთო, სახსრელად ადამიანთა. ო Jesus Christ. ო რა კრებერე და შდერა კრაგარდე შდერე guys. Hallelujah, Jesus, hallelujah. Welcome to the Fathers. Hallelujah, Jesus. აკურთხე უფალო ღმერთო. შენს ცხე უფალო ღმერთო. თითოეულ ჩვენთან გას. როცა ვეზიარებით უფალო. შენს ის და შენს ხორცს. შენში ვიყოთ ერთნი. შენ იყო ჩვენში ერთი. ო, ჰალელუია. მადლობა შენ, რომ გააცხადე უფალო. ეს ძვირფასი მსახურება. ო, ნემრავარა და შიდა. ჰალელუია. ო რა ძვირფასი ხარ. ო ნემრავარა და შიდა. მადლობა შენ. ჰალელუია. Hallelujah, Jesus, hallelujah. Welcome Jesus Christ. Hallelujah. Their fight or a clever the shida, grabara the shida.